გამარჯობათ. ეხლა ვისაუბროთ იმაზე, რამდენად საშიშია კონვენციური სოფლის მეურნეობის პროდუქტები. საქმე იმაში გახლავთ, რომ თუ ტექნოლოგიები, შხამქიმიკატების გამოყენების ინსტრუქციები, საზღვარგების შეტანის ნორმები არის დაცული, არანაირად არ არის ეს პროდუქცია საშიში. ეხლა რეალურად არსებობს ორი უკიდურესობა, ერთი რომ ესე იგი თუ კონვენციურ მეურნეობას დავანებებს თავს ასე ვთქვათ, დედამიწა დაიმშევა და მეორე რომ თუ ბიომეურნეობაზე არ გადავალთ, ყველანი მოვიწამლებით გარემო განადგურდება და ასე შემდეგ. ჭეშმარიტება, რა თქმა უნდა, სადღაც შუაშია და უკიდურესობები არასოდეს არ არის ხოლმე სწორი. უბრალოდ ძალიან იშვიათად შეიძლება იყოს სწორი. ამ შემთხვევაშიდაც ასეა. თუ ყველა იმ შხამქიმიკატს, რაც დაშვებულია სოფლის მეურნეობაში, გამოვიყენებთ სწორად, ასეთ შემთხვევაში არანაირი საშიშროება პრაქტიკულად არ არსებობს. ეხლა განსხვავება ტრადიციულ სოფლის მეურნეობასა და ბიომეურნეობას შორის არის ის, რომ ტრადიციული ინტენსიური სოფლის მეურნეობა ბევრად უფრო ნაკლებად არის მდგრადი ფერმერის შეცდომების, არასწორი მოქმედების და ზოგჯერ შეგნებულად არასწორი მოქმედების მიმართ, ვიდრე ბიომეურნეობა. თქვათ იგივე ნიტრატებზე წინა ვიდეოშიდაც ვთქვი, რომ რამდენი ნაკელი არ უნდა დააყაროთ მიწას ის კი არა, სურო ნაკელის გროვაზე მოიყვანოთ მოსავალი. ვარიანტი არ არის იმდენი ნიტრატი ვერ იქნება პროდუქციაში, რამდენიც შეიძლება იყოს, თქვათ, მინერალური სასუქების არასწორი გამოყენების შედეგად. გარდა ამისა, თქვათ, საქართველოში მაინც ეს მარტო საქართველოს პრობლემა არ არის, მაგრამ ფერმერების განათლების დონე არ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს. ელემენტარულად არათანაბრად რომ გახსნათ იგივე შხამქიმიკატები წყალში და ისე შეწამლოთ, თავისუფლად შეიძლება რომ პროდუქციის ნაწილი გამოგივიდეთ ზედმეტი, ანუ არადასაშვები შემცველობით აი ამ შხამის, რომლითაც შეწამლეთ. ბიომეურნეობაში ეს მომენტი არის სრულიად გამორიცხული. ეხლა ის, რომ ვთქვათ, რო შეწამლავთ 20 დღის განმავლობაში, ვთქვათ, სისტემური პესტიციდებით 20 დღის განმავლობაში მოკრეფა და საკვებად გამოყენება პროდუქციის არ შეიძლება, ბიოპრეპარატებით შეწამლისა სხვა სიტუაცია. იქ შეწამლისთანავე იმავე დღეს შეიძლება მოკრიფო გარეცხო და მიირთვა. არავითარი პრობლემა არ არის. ამიტომ ბიომეურნეობა ეს პრინციპში მომავალია, ძირითადად მისი გამოყენების სირთულე ეს არის ცოდნის უკმარისობა აგრონომებისა და ფერმერების, რაც ხელს უშლის მასობრივ გადასვლას ბიომეურნეობაზე. ხოლო რაც შეეხება იმას, რომ თქვათ, ტექნიკური და ტექნოლოგიური საშუალებები ცოტა ნაკლებად არსებობს ბიომეურნეობისათვის, ეს გამოსწორებადია. იმიტომ რომ როდესაც მათზე მოთხოვნა გაიზრდება ფერმერების რაოდენობა, რომლებიც ბიოლოგიური მეთოდებით წარმართავენ მთელ სოფლის მეურნეობის პროცესს, ასეთ შემთხვევაში აუცილებლად მოხდება ტექნიკისა და ტექნოლოგიების ჩართვაც, უბრალოდ შემუშავება, რასაც ქვია research and development,
აი ამაზე ხარჯები გაიზრდება წარმოება, სასოფლო-სამეურნეო შესაბამის ინვენტარის მაგალითად რომ არსებობდეს რაიმე მოწყობილობა, რომელიც ავტომატურად დამულჩავს, თქვათ საკომპოსტო ორმოდან კომპოსტს ამოიღებს და ავტომატურად დამულჩავს ნიადაგს, ამას პირველ რიგში ვიყიდი ხომ, ასეთი რამ დღესდღეობით არ არსებობს. ხო და ბიომეურნეობის განვითარებას ერთი მხრივ ეს უშლის ხელს, მაგრამ მეორე მხრივ ბიომეურნეობა რომ არ არის იმ მასშტაბის, ამიტომაც არ ჩნდება ესეთი მოწყობილობები სამრეწველო მასშტაბით და გასაყიდად. ასე რომ ქალბატონებო და ბატონებო, ქიმიით მოყვანილი სოფლის მეურნეობის პროდუქცია ყოველთვის იქნება უფრო იაფი და უფრო, ასე ვთქვათ, საშიში ძირითადად ფერმერების შეცდომების გამო. ახლა კიდევ ერთი რამ არსებობს, რომ ის პესტიციდები, ჰერბიციდები და 1000 შხამქიმიკატები, რომლებიც დღეს უვნებლად ითვლება, ხვალ შეიძლება აკრძალონ კიდეც ასეთი არაერთი მაგალითი არსებობს, მაგრამ ამაზე დღეს ვერაფერს ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ დღეს არ არსებობს არსებული და ნებადართული და დაშვებული შხამქიმიკატების მავნებლობის, ასე ვთქვათ, მტკიცებულებები, თუ ისინი გამოყენებული იქნენ სწორად. დღეისათვის სულ ეს იყო, ნახვამდის კარგად ბრძანდებოდეთ.